شانسی برگم آوایسی برگم آوایسی برگم پیرولی رات پدافی مشکل دوانیا تکان دوزی گیورگی مامالازیس شانت گم دوبا ارسول دوبا گدت خمد میده سینود مارو او شانت گم دوبا پیزنیتان دستان تاوی سوپ دوبا ეს მინდა სინოდმა მიიღო უპრეცედენტო გადაწყვეტილება. პირადად პატრიარქმა სინოდის თავმჯდომარემ მე მიმაჩნია რომ უსამართლოდ განმაყენა მღვდელმთავრობიდან. მიზეზი არის საქართველოს ეკლესიაში პიდარასტიის მხილება მამათმავლობისა და პიდარასტული ცოდვის. ეპარქიის მართველი.